Businessis xelaxali registratsiis valdebuleba 2025 tslamde gadavada. 2022 tslis 1 ianuarmde registrerebul sazarmos kanuntan shesabamisobashi konkretuli sabutebis moqonisatvis vada 1 tslit gaukhangtsliuda. Matchoris kompaniebma 2025 tslis 1 ianuarmde unda uzrunelqon saregistratsio monatsemebis am kanonis motkhovnebtan shesabamisoba, ristvisats unda tsaradginon damputznebelta gadatsqoteleba, romelits miigeba sazarmos 2022 tslis 1 ianuarmde registrerebuli bolots საერთო კრების გადაწყვეტილების მისაღებად განსაზღვრული ზოგადი წესით დადგენილ ხმათა რაოდენობით. Სრულების მიხედვით მითითებული ვალდებულების შეუსრულებლობის შემთხვევაში 2022 წლის 1 იანვრამდე რეგისტრირებულ საწარმოს 1 წლამდე ვადით შეუჩერდება რეგისტრაცია, რის შესახებაც მიეთითება რეესტრში და რეესტრიდან ამონაწერი აღარ გაიცემა. ასეთი საწარმოს საიდენტიფიკაციო მონაცემები მიეწოდება შესაბამის სამსახურებს, რასაც შედეგად მოჰყვება ამ საწარმოს ფუნქციონირების შეზღუდვა როგორც სამეწარმეო, ასევე ფინანსური მიმართულებით. Მარეგულირებელი ორგანო ვალდებული ხდება, ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია საკუთარ ვებგვერდზე გამოაქვეყნოს. Რეგისტრაციის აღდგენა კი ვალდებულების შესრულებისთანავე მოხდება. Ფინანსთა სამინისტროს ხაზინამ 2023 წლის ბიუჯეტის 10 თვის შესრულების ანგარიში გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც სახელმწიფო ქონების პრივატიზებიდან მიღებულმა შემოსავალმა 10 თვეში 103 მილიონი ლარი შეადგინა, რაც წლიური გეგმის 200 მილიონი ლარის მხოლოდ 51.8%-ია. Იმისთვის, რომ წლის დასაწყისში გაწერილი გეგმა 100%-ით შესრულდეს, სახელმწიფო ქონების ეროვნულმა სააგენტომ წლის ბოლო 4 თვეში 96.9 მილიონი ლარის ღირებულების ქონება უნდა გაყიდოს. Ხება ბიუჯეტის სხვა შემოსავლებს, გადასახადების შესრულება 10 თვეში 13 მილიარდ 900 მილიონ ლარს შეადგენს, რაც წლიური გეგმის 83%-ია. ფინანსთა სამინისტროს ინფორმაციით, საერთო სახელმწიფო გადასახადებიდან ყველაზე მეტი თანხა დღგ-დან არის შესული და შემდეგ ადგილზეა საშემოსავლო და აქციზის გადასახადები. 10 თვეში გადასახადების მობილიზების მაჩვენებელი ასე ნაწილდება. დღგ-ის გადასახადი ჯამურად იყო 5 მილიარდ 618 მილიონ 818.1000 ლარი, წლიური გეგმის 82%. Საშემოსავლო გადასახადმა 4 მილიარდ 631 მილიონ 559.000 ლარი შეადგინა, წლიური გეგმის 84%. Მოგების გადასახადის საერთო მოცულობა 1 მილიარდ 704 მილიონ 694.200 ლარი იყო, წლიური გეგმის 85%. Აქციზიდან გადასახადმა 1 მილიარდ 826 მილიონ 693.000 ლარი შეადგინა, ეს წლიური გეგმის 83%-ია. Იმპორტის გადასახადი წლიური გეგმის 85%-ით 127 მილიონ 824.800 ლარი დაფიქსირდა. Ბიუჯეტის პროექტის საბოლოო ვარიანტში ხარჯვითი ნაწილი 165 მილიონი ლარით გაიზრდება, საიდანაც 130 მილიონი ლარი რეგიონებში პროექტების დაფინანსებას მოხმარდება. პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით, რეგიონული ფონდის ბიუჯეტი 580 მილიონი ლარი იქნება მომავალი წლისათვის. Პრემიერის თქმით, ჯამში სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი მომავალ წელს 25 მილიარდი ლარი იქნება, ხოლო ნაერთი ბიუჯეტი 28 მილიარდ 760 მილიონი ლარი. Ბიუჯეტის პროექტის საბოლოო ვარიანტში ხარჯვითი ნაწილი გაიზრდება 165 მილიონი ლარით. Კიდევ დამატებით რუსებიდან მონახა, რატომ ლაშამდელიც მოგუნდა, გუნდმა 165 მილიონი ლარით გაიზრდება, აქედან უდესი ნაწილი 130 მილიონი ლარი ისევ ჩვენს რეგიონებში მოხმარდება პროექტების დაფინანსებას. ჯამში რეგფონდი გახდება 580 მილიონი ლარი. ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მუნიციპალიტეტებს შეეძლებათ მნიშვნელოვანი პროექტების დაფინანსება. Მოწელს ჯამში საერთო ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი იქნება 25 მილიარდი ლარი, ხოლო ნაერთი ბიუჯეტი 28 მილიარდ 760 მილიონი ლარი. Ჩვენ გვაქვს ფისკალური თვალსაზრისით და ეკონომიკური თვალსაზრისით დაბალანსებული, ხოლო პროგრამების შინაარსით საკმაოდ საინტერესო ბიუჯეტი, რომელიც მომდევნო წელს აისახება ჩვენ მოსახლეობის უდიდეს ნაწილზე და რა თქმა უნდა ხელშეუწყოს ქვეყნის ეკონომიკის შემდგომ განვითარებისას. 2030 წლისათვის შუადერეფანს ვაჭრობის მოცულობის გასამაგება შეუძლია. მსოფლიო ბანკმა შუადერეფნის ლოგისტიკური შესაძლებლობების შესახებ ახალი კვლევა გამოაქვეყნა. საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტი მიიჩნევს, რომ შუადერეფნის განვითარება საქართველოს ეკონომიკის მნიშვნელოვანი სტიმულირება შეუძლია. მსოფლიო ბანკის კვლევაში აღნიშნულია, რომ ახალ ბაზრებთან გაუმჯობესებულ წვდომას და ქვეყნის საექსპორტო კალათაში ახალი პროდუქტების დამატებას ექსპორტირებული საქონლის ყოველ ერთ ტონაზე ღირებულების 17 დოლარით გაზრდა შეუძლია. Ამასთანავე დოკუმენტში
ჩინეთში აღნიშნულია ის გამოწვევები, რომლებიც საქართველოს აქვს. Მათ შორის არის საკონტეინერო გადაზიდვების მაღალი ტარიფი, უკეთესი კოორდინაციის აუცილებლობა, მთელი დერეფნის გასწვრივ უფრო ხელსაყრელი ფასების უზრუნველსაყოფად. კვლევაში საუბარია, რომ შუა დერეფნის პოტენციალის რეალიზება ლოგისტიკასა და ტრანსპორტის ინფრასტრუქტურაში ინვესტიციების მაღალ დონეს საჭიროებს. გასატარებელ ღონისძიებებს შორის არის ტრანსპორტის ფასების გამჭვირვალობა და პროგნოზირებადობა, ტვირთის მიკვლევადობის დანერგვა, პროცესების გაციფრულება, ასევე ტვირთების კონსოლიდაცია. Ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაცია კონკურენტუნარიანობის გასაუმჯობესებლად კონტეინერის საპორტო ტარიფების შემცირება, რომელიც ამჟამად ყველაზე მაღალია შავ ზღვაზე. Partia Lelo საქართველოსთვის ლიდერი Mamuka Khazaradze ანაკლიაში ჩავიდა და მოსახლეობას ანაკლიის სპორტის აშენებას კიდევ ერთხელ დაპირდა. Მისი თქმით, ქვეყანაში სხვა მეგაპროექტებიც უნდა განხორციელდეს და ამბობს, რომ ამის შემაფერხებელი დღევანდელი მოცემულობით მართველი გუნდია. 4 წლის განმავლობაში ჩვენ გვესმის ტყუილი, რომ ანაკლია დაიწყება, მაგრამ არაფერი არ ხდება, იმიტომ რომ ეს არის მორიგი ტყუილი ამ პროექტის გაჩერებით. Am regionul, დაკარგა ათიათასობით სამუშაო ადგილი. Თვითონის დამოკიდებულება, ქართული, რუსული ოცნების, რომ მათ ამერიკელები, ევროპელი პარტნიორები, 4 მსოფლიოს ყველაზე დიდი საფინანსო ინსტიტუცია, აზიის, ევროპის, შეერთებული შტატების გააგდეს ამ პროექტიდან და დღეს თლიანად ცვლიან ჩვენი ქვეყნის გეოპოლიტიკურ მდგომარეობას და მიმართულებას. Ამას არ დაუშვებთ. Უნდა შევიკრათ ყველა ერთად, იმისათვის რომ დავამარცხოთ ეს ორი პოლუსი. Დავამარცხოთ ეს, ესე თქვა ჩაკეტილი წრე და აუცილებლად ქვეყანას უნდა მიეცოთ ახალი პერსპექტივა. Mamuka Khazaradzis განცხადებას ლაშა ხუციშვილი გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ პორტის ასაშენებლად მთავრობა ყველაფერს აკეთებს. Ფინანსთა მინისტრმა მწუხარება გამოხატა, რომ წინა ინვესტორმა, რომელსაც Mamuka Khazaradzis წარმოადგენდა, ვერ შეასრულა ვალდებულებები და ახლა სახელმწიფოს ახალი ტენდერის გამოცხადება უწევს. Როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ რა კეთდება ანაკლიის სპორტთან მიმართებაში, ერთი არის სახელმწიფოს ნაწილი, რომელზეც დაფინანსება აქვს ჩადებულია და ეს დაფინანსება იმის პარალელურად გაიზრდება, ხოლო მეორე ნაწილი არის ინვესტორის მხარე, რომელიც იმის გამო, რომ წინა ინვესტორმა ვერ შეასრულა ვალდებულებები და მოვედით აქამდე სადამდეც მოვედით, ხდება ახალი ინვესტორის შერჩევა, რომლის პროცესიც დასრულდება და ბუნებრივია უკვე სამუშაო პროცესიც დაიწყება აღნიშნული პორტის მშენებლობაზე. Ამასთან დაკავშირებით სახელმწიფოს მოიაზრებს კიდევ სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტების გაკეთებას, როგორც არის საგზაო და სარკინიგზო ინფრასტრუქტურა აღნიშნულ პორტთან მიმართებაში. შესაბამისად, ვერ გავიზიარებ ყველა ამ ინფორმაციიდან გამომდინარე, ვერ გავიზიარებ მოსაზრებას, რომ ანაკლიის სპორტთან დაკავშირებით არ კეთდება ის მაქსიმუმი, რის გაკეთებაც არის შესაძლებელი. Კიდევ ერთი თემა, რაზეც ფინანსთა მინისტრის პასუხი მივიღეთ, რუსთავი თბილისის ავტომაგისტრალს უკავშირდება. Ამ კონკრეტული ჩქაროსნული ავტობანის გზის პროექტზე მუშაობა 2012 წელს დაიწყო. Სამშენებლო სამუშაოები 2014 წლის აპრილში და მისი დასრულება 2015 წლის სექტემბერში იყო გეგმაში. პროექტი ნაწილობრივ განხორციელდა. ერთ-ერთი მონაკვეთის მშენებლობა ადგილობრივ მოსახლეობასთან შეუთანხმებლობის გამო დაკონსერვდა. პროექტი ADB-ის დაფინანსებით ხორციელდებოდა, თუმცა მისი გაჭიანურების გამო საფინანსო ინსტიტუტმა მთავრობასთან სესხის განაცხადის დახურვა მოითხოვა. Მთავრობა მომავალი წლიდან ამ მონაკვეთზე სამუშაოების გაგრძელებას აპირებს. ფინანსთა მინისტრი ამბობს, რომ შესაბამისი თანხები ამჯერად ბიუჯეტიდან იქნება გამოყოფილი. Აღნიშნული გზის გაგრძელება მომდევნო წელს არის გათვალისწინებული. ყველა საჭირო ეს პროცედურა ამ ნაწილში ბუნებრივია იქნება დაწყებული მაშინ, როდესაც ეს უშუალოდ პროექტის გაგრძელება იქნება, ანუ ეს უკვე მომდევნო წელს იქნება. ამ აღნიშნული გზის, ესე ვთქვათ, დასრულებისთვის საჭირო თანხა ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან იქნება გამოყოფილი და უკვე ათვისების ნაწილში შევხედავთ წლის განმავლობაში, როგორ იქნება, რა მოცულობა იქნება საჭირო მიმდინარე წელს. Რაც შეეხება ქონების გადასახადს, რასთან დაკავშირებითაც ენერგეტიკის სექტორში მომუშავე ბიზნესებისგან ინიციატივა იყო და შესაბამისი კანო პროექტიც იყო ამ საკითხზე მომზადებული. ფინანსთა მინისტრი აღნიშნავს, რომ საკითხზე გადაწყვეტილება მიღებულია და ახლა სამუშაო პროცესია. Კერძო სექტორის სურვილია, რომ გენერაციის ობიექტების მიერ გადახდელი ქონების გადასახადის მნიშვნელოვანი წილი ადგილობრივ თემებში გადანაწილდეს. Როგორც ცნობილია, სექტორთან ერთად ინიციატივის რამდენიმე ვერსია მუშავდებოდა. ლაშა ხუციშვილის განცხადებით, შერჩეული ვერსიით საკანონმდებლო ცვლილებები
აუცილებელი არ იყო და გადაწყვეტილება ადგილობრივი მუნიციპალიტეტის დონეზეა მიღებული. Ამ შემთხვევაში საუბარი იყო იმაზე უშუალოდ იმ ადმინისტრაციულ ერთეულზე, რომელიც იმ მუნიციპალიტეტში მდებარეობს და სადაც ეს თქვა აღნიშნული ობიექტი ექცევა, იქ რომ მოხდეს მაქსიმალურად აღნიშნული თანხების მიქცევა, ამას საგამომდებლო ცვლილება კონდექსის გადასახადის ნაწილში არ ჭირდება. ეს არის სამუშაო პროცესი, მათ შორის მუნიციპალიტეტებთან და რამდენადაც მაქვს ინფორმაცია, ამაზე ძალიან აქტიურად მიდის მუშაობა. გადაწყვეტილების დონეზე შეგვიძლია თქვა, რომ ეს გადაწყვეტილება მიღებულია და ამის აღსრულების პროცესი მიმდინარეობს. Წარმოებლის გაფართოებული ვალდებულების მარეგულირებელი ტექნიკური რეგლამენტების მოთხოვნების დარღვევისათვის შესაბამისი ადმინისტრაციული პასუხისმგებლობა დგინდება. Ცვლილებები კანონის პროექტში მინისტრის მოადგილე სოლომონ პავლიაშვილმა გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების კომიტეტზე წარადგინა. ინიციატივის მიხედვით ნარჩენების მართვის სფეროში მოქმედი კონკრეტული მოთხოვნების დარღვევისათვის და ვალდებულებების შეუსრულებლობისათვის შესაბამისი სამართლებრივი პასუხისმგებლობა განისაზღვრება. Პროექტის თანახმად ნარჩენების მართვის კოდექსის რეგულირების სფეროდან გამოვა ის ცხოველური ნარჩენები, ცხოველური წარმოშობის არასასურსათო დანიშნულების პროდუქტები, რომლებიც სურსათის ცხოველის საკვების უვნებლობის ვეტერინარიისა და მცენარეთა დაცვის კოდექსის შესაბამისადაც რეგულირდება. Მინისტრის მოადგილის განცხადებით, ცვლილებები, რომელიც პარლამენტშია წარმოდგენილი, შეთანხმებულია როგორც მთავრობასთან, ისე ბიზნესთან. Ჩვენ შემოვიტანეთ ცვლილებები სწორედ ადმინისტრაციულ ჯარებთან დაკავშირებით, თუ MGB ორგანიზაციების მოქმედების დროს რა ჯარიმები არის გათვალისწინებული და რა ჯარიმა ემსახურება რას. Ამიტომ კაფეოთ არის გაწერილი ეს ერთ საკითხი, რომელიც არის აუცილებელი, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ გაფართოებული ვალდებულების ორგანიზაცია მიმუშაოს. ვიდრე აქ არის შეგროვების, ლოჯისტიკის, რეციკლირების მთელი ციკლია და ამ ციკლთან დაკავშირებით გარემოს სამხედროს დეპარტამენტი როდეს ამოწმებს რა, მას უნდა ქონდეს გამართული საფუძვლები, რა თქმა უნდა, საკანონმდებლო რეგლამენტის გასაზღვრული ასევე, რომ მიეცეს ეს საშუალება იმოქმედეს კანონის პარაგლებში. Საჰაერო ნავიგაციამ, რომელიც საქართველოში საჰაერო ტრანსპორტის უსაფრთხო ნავიგაციაზეა პასუხისმგებელი, სარადარო სადგურის ტექნიკური მომსახურებისათვის ესპანური კომპანია ინდრასთან 1 მილიონი ევროს ღირებულების ხელშეკრულება გააფორმა. კონტრაქტის მიხედვით ინდრა საჰაერო ნავიგაციას მიაწვის MSSR ტიპის ლოკატორების ტექნიკურ და პროგრამულ უზრუნველყოფას. Ამ შესყიდვის განხორციელების ნებართვა კომპანიამ ამ წლის აგვისტოში მოიპოვა. ŠPS საჰაერო ნავიგაციის ვალდებულება საქართველოს საჰაერო სივრცეში საჰაერო ხომალდის ფრენის უსაფრთხოების უზრუნველყოფა ფამფისთვისაც აუცილებელი პირობა, რადიოლოკატორის და მიწისზედა სადგურების უხარვეზო და გამართული ფუნქციონირება. ვინაიდან რადიოლოკატორი უზრუნველყოფს ავიამეთვალყურეს ინფორმაციით საჰაერო სივრცეში, საჰაერო ხომალდის ადგილმდებარეობის შესახებ, ასევე დამატებით ყველა საჭირო ინფორმაციით, რომელიც აუცილებელია ავიამეთვალყურის მიერ საჰაერო ხომალდების უსაფრთხო მართვისათვის. ნათქვამია სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს ვებგვერდზე გამოქვეყნებულ ინფორმაციაში. კომპანია საჰაერო ნავიგაცია 2022 წლის განმავლობაში საქართველოს საჰაერო სივრცეში საშუალოდ 4-ს გადაფრენას ემსახურებოდა. 2022 წელს საქართველოს საჰაერო სივრცის გამოყენება გლობალური მოგზაურობის აღდგენის და უკრაინის საჰაერო სივრცის დახურვის გათვალისწინებით 69%-ით გაიზარდა. Მოქალაქეთა რაოდენობა, რომლებიც თვიურ ხელფასს იღებენ სექტემბერში გასულ წელთან შედარებით 3.9%-ით გაიზარდა. PMC კვლევითი ცენტრის მონაცემებით დასაქმებულებიდან 18.6%-ის ანაზღაურება 600 ლარამდე იყო, რაც გასულ წელთან შედარებით 4.3%-ით შემცირებული მაჩვენებელია. 2400 ლარზე მეტი ანაზღაურება 28.6%-ს ჰქონდა, რაც ასევე გაზრდილი მაჩვენებელია. 9600 ლარზე მეტი ხელფასი კი მხოლოდ 2%-ში დაფიქსირდა. PMC-ის ინფორმაციით მესამე კვარტალში გამოკითხული კომპანიების 48%-მა დასაქმებულთა რაოდენობა გაზარდა, 4%-მა შეამცირა, 52%-მა არ შეცვალა. გამოკითხული კომპანიების 51% მეოთხე კვარტალში დასაქმებულების რაოდენობის გაზრდას გეგმავს. ბიზნესისთვის კადრების დეფიციტი კვლავ გამოწვევაა. 2023 წელს აპრილიდან სექტემბრის ჩათვლით 44802 ვაკანსია გამოქვეყნდა ჯობშჯიზე, რაც 2022 წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 5.4%-ით გაზრდილი მაჩვენებელია.
საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტმა მიკრობანკების საქმიანობის შესახებ კანონში შესატანცვლილებას პირველი მოსმენით მხარი დაუჭირა. კანონპროექტის ერთ-ერთი ინიციატორის, აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის ნინო წილოსანის განმარტებით, კანონპროექტის მიღებით ლიცენზიის მაძიებელი, მიკრობანკის საქმიანობის ლიცენზიის მისაღებად ვალდებული იქნება საქართველოს ეროვნულ ბანკს წარუდგინოს ზოგადი ინფორმაცია ლიცენზიის მაძიებლის ჯგუფის სტრუქტურის ან მფლობელობის სტრუქტურის შესახებ. Valdebuleba ხდება დეტალური ინფორმაციის წარდგენაც, მნიშვნელოვანი წილის მფლობელი აქციონერების შესახებ, ასევე შუალედური მფლობელებისა და ბენეფიციარი მესაკუთრის შესახებ. Nishnovani cili, amav kanonit aris gansazgruli da es aris aktsiebis 10%-ze meti cilis mplobeli. Amitom a priori vinc 10%-ze mets plobs, anu valdebuli aris rom organizatsiam tsaradginos aghnishuli informatsia, magram tu aseti ar aris, mashin minimum 20 umskhvilesi aktsioneri shesakheb informatsia. Chven aseve vitsit ramdenat araefektori da mouknelia aris mikrosafinanso sektori IAP sesxebis da kreditebis gatsemis kutkhit da ramdenat zviri produkti aris mikrosafinansoebis shemtkhovashi da ramdenat gaiapteba es mikrobankebis shemtkhovashi. Amitom ai zustot am iniciatorobis jgupma da organizdit da vipikrot rom zalyan kargi tsruleba ikneba, romelis aseve bankebis shemtkhovashits ragats kutkhit mokmedebs. საქართველოში მოქმედი ბანკების მიერ გაცემული კრედიტების მოცულობა ამ წლის ოქტომბერში 50 მილიარდ 100 მილიონ ლარს მიაღწია, რაც სესხების რეკორდული მოცულობა. ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული მიმოხილვის მიხედვით ოქტომბერში საბანკო კრედიტის ზომა 953 მილიონი ლარით გაიზარდა და ოქტომბრის ბოლოს 50 მილიარდ 120 მილიონი ლარი შეადგინა. ამავე პერიოდში ეროვნული ვალუტით გაცემული სესხების მოცულობა 431 მილიონ 980000 ლარით 1.6%-ით, ხოლო უცხოური ვალუტით გაცემული სესხების მოცულობა 521 მილიონ 70000 ლარით 2.36%-ით გაიზარდა. ეროვნული ბანკის ინფორმაციის მიხედვით ოქტომბერში კრედიტების ლარიზაცია 18.1%-ული პუნქტით შემცირდა და მან 54.82%-ის შეადგინა. რეზიდენტი იურიდიული პირებისათვის 2023 წლის ოქტომბრის ბოლოს კომერციული ბანკების ეროვნული ვალუტით გაცემული იყო 8 მილიარდ 210 მილიონი ლარის, ხოლო უცხოური ვალუტით 14 მილიარდ 40 მილიონი ლარის მოცულობის სესხი. 2023 წლის ოქტომბრის განმავლობაში 1.6%-ით, ანუ 275 მილიონ 10000 ლარით გაიზარდა რეზიდენტის შინამეურნეობების სექტორის დაკრედიტების მოცულობა და ოქტომბრის ბოლოსათვის 26 მილიარდ 120 მილიონი ლარი შეადგინა. აღნიშნულია ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებულ ანგარიში. Europastan integrațiis comitetma jartolobis datsvis shesakheb kanonshi tsruleba da misgan momdinare kanonproektebi ganikhla, romelits khdomaze sakartvelos okupirebuli territoriebidan devnilta shromis jartolobisa da socialuri datsvis ministris pirvelma moadgilem Tamar Gabuniam tsaradgina. Tsrulebit ganisazgvreba saektno sakmionebis 4 konkretuli mimartuleba, matchoris sakanondeblo paketi ithvalistinebs miani ektnis genderulad neutraluri sakhalzodebis damkutrebas, romelits kanonis amokmedebis shemdeg arsebul kanonkvemdebare dokumentebshi chaanatsvlebs bebi ახალი სახელწოდებას. კანონს ემატება ახალი თავი, რომელიც არეგულირებს ექთნის და მიანი ექთნის განათლებას და საქმიანობას, პროფესიული საექთნო ან მიანი ექთნის საგანმანათლებლო პროგრამის კურსდამთავრებულს, დამოუკიდებელი საქმიანობის უფლება მიენიჭება პრაქტიკოსი ექთნის ან მიანი ექთნის სახელმწიფო სერტიფიკატის მოპოვების საფუძველზე. ადმინისტრაციულ სამართალდამღვრალთა კოდექსში ცვლილებების მიხედვით სახელმწიფო რეგისტრაციის მოწმობის ან სერტიფიკატის გარეშე საექთნო ან მიანი საქმიანობა 2000 ლარის დაჯარიმებას გამოიწვევს. Თავარი მოტივაცია ამ კანონპროექტის მომზადების გახლავთ ის, რომ სისტემაში დღეს საქართველოს ჯანდაცვის სისტემაში ცნობილია ის ფაქტი, რომ ექთნების რაოდენობა ექიმების რაოდენობასთან შედარებით ბევრად უფრო დაბალია. თუ ევროპის და ამერიკის შეერთებულ შტატებში ეს მაჩვენებელი არის 1 ექიმზე 4 ექთანი, ჩვენთან არის 1 ექიმზე 1-იც არა, 0.8-ია დაახლოებით ექთნების რაოდენობა. ამისი მიზეზი არის მრავალი, მათ შორის წლების განმავლობაში ექთნის პროფესიის არაღიარება კანონმდებლობის დონეზე, ასევე შედარებით განუსაზღვრელი პროფესიული კვალიფიკაცია, ნაკლები პრესტიჟი, რის გამო მოც ახალგაზრდა კადრი არ არის დაინტერესებული სპეციალობით. ჯანდაცვის სამინისტროს წინასწარი პროგნოზით სარეგისტრაციო და სასერტიფიკატო გამოცდებს წელიწადში დაახლოებით 1500 ექთანი და მიან ექთანი გაევლის. პარლამენტში ჯანდაცვის კანონში ცვლილებების განხილვის პროცესია, რომლის მიხედვითაც 2025 წლის 1 იანვრიდან ექთანსა და მიან ექთანს დამოუკიდებელი საქმიანობის უფლების დამადასტურებელი მოწმობის გარეშე საქმიანობა ეკრძალება. ამასთან კანონპროექტით საექთნო და მიანი ექთნის საქმიანობის პროფესიული პასუხისმგებლობა და პასუხისმგებლობის სახეები იქნება განსაზღვრული. სერტიფიცირებული პრაქტიკოსი ექთნებისათვის
1985 წლის 1 სექტემბრამდე სერტიფიცირება უგამოცდოდ მოხდება. Რეგისტრირებული ექთნების რეგისტრაცია კი 2030 წლის 1 იანვრამდე იქნება განსაზღვრული. ქვეყანაში ექთნების რაოდენობრივი დეფიციტის აღმოფხვრის მიზნით კანონპროექტით გათვალისწინებულია დაშვება, რომ მოქალაქეებს, ვისაც 2020 წლის 1 იანვრამდე აქვს მიღებული მედდის ან ექთნის თანაშემწის პროფესიული განათლების დამადასტურებელი დოკუმენტები და აქვთ 3 წლის შესაბამისი სამუშაო სტაჟი, მიეცემათ უფლება ექთნის წოდება მოიპოვონ. Რაც შეეხება დამატებით ხარჯებს, რაც ცვლილებებიდან გამომდინარე შეიძლება გაჩნდეს. Ამაზე თამარ გაბუნია აღნიშნავს, რომ მნიშვნელოვანი ხარჯი ამ პროცესს არ მოჰყვება. Ჩეხება მთლიანად ბიუჯეტზე ზეგავლენას, როგორც მოგახსენეთ, არ არის ეს დიდი ხარჯი, დაახლოებით 200.000 ლარია განსაზღვრული ჯამურად, როგორც ახალი თანამშრომლების, ასევე უწყვეტი პროფესიული განათლების და გამოცდაზე რეგისტრაციის ნაწილში, რაც მნიშვნელოვანია, რომ ქონდეს სისტემაში იმისთვის, რომ ექთნის საქმიანობა იყოს შესაბამისად რეგულირებული. Საზღვარგარეთ მოღვაწე ქართველი ექიმები საქართველოში პროფესიულ საქმიანობას გამარტივებული წესით შეძლებენ. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, ექიმებს, რომლებსაც შესაბამისი განათლების დამადასტურებელი დოკუმენტი და საექთნო საქმიანობის ნებართვა აქვთ, სამშობლოში პროფესიული საქმიანობის გაგრძელებას ავტომატურად, ზედმეტი ბიუროკრატიის და ბარიერის გარეშე, ნებისმიერ დროს შეძლებენ. ინფორმაციაში დაზუსტებული არ არის, როდიდან შედის ეს გადაწყვეტილება ძალაში. მითითებულია მხოლოდ ის, რომ მათ მიერ საექიმო საქმიანობის დამადასტურებელი დოკუმენტის წარდგენაა საჭირო, რის შემდეგაც პრაქტიკულად მიენიჭებათ სახელმწიფო საექიმო საქმიანობის სერტიფიკატი. გამარტივებული წესით შტატებში, ევროკავშირში შემავალ ქვეყნებში, ასევე კანადაში, ავსტრალიაში, ისლანდიაში, ისრაელში, თურქეთში, იაპონიაში, სამხრეთ კორეაში, ახალ ზელანდიაში, ნორვეგიაში, შვეიცარიაში, ლიხტენშტაინსა და სამხრეთ აფრიკაში მოღვაწე ქართველი ექიმები ისარგებლებენ. Ჯანდაცვის მინისტრმა ზუგდიდის მუნიციპალიტეტში რუხის ახლად გახსნილი რესპუბლიკური საავადმყოფო დაათვალიერა, რომლის დროსაც მინისტრმა განაცხადა, რომ 15 სექტემბერს გახსნილი საავადმყოფო ამ დრომდე 2000-ზე მეტ პაციენტს უკვე მოემსახურა. რუხის საუნივერსიტეტო მრავალპროფილურ კლინიკაში ნეიროქირურგიის, ზოგადი ქირურგიის, ყბასახის ქირურგიის, ტრავმატოლოგიის, უროლოგიის, თორაკოქირურგიის, კარდიოლოგიის და სხვა მიმართულებების განყოფილებები მუშაობს. კლინიკის ადგილმდებარეობის გამო სამედიცინო სერვისით, როგორც ადგილობრივი მოსახლეობა, ისე ოკუპირებული ტერიტორიიდან გადმოსული მოქალაქეები სარგებლობენ. კლინიკა ამ ეტაპზე 140 საწოლზეა გათვლილი. პაციენტებს როგორც სტაციონალური, ისე ამბულატორიული სერვისის მიღება შეუძლიათ. ფუნქციონირებს 24 საათიანი გადაუდებელი მედიცინის განყოფილება. მიმდინარე წელს დავიწყეთ აქტიური სამუშაოები რუხის კლინიკაში, რომ დაგვემატებინა ყველა ძირითადი მიმართულება. კადრების ნაწილი ჩვენ წამოვიყვანეთ თბილისის სხვადასხვა წამყვანი კლინიკებიდან. ფიქრობ, რომ პირველი ეტაპისთვის, როდესაც კლინიკა სულ რაღაც 2 თვეა მუშაობს ნაწილობრივი დატვირთვით, ასე ვიტყოდი, ფიქრობ, რომ შედეგი ძალიან კარგია, თუმცა მომავალი წლის პირველ ნახევარში სრულად იქნება დატვირთული და მნიშვნელოვნად გაიზრდება კლინიკაში პაციენტების რაოდენობა. ურნალობის მიზნით საქართველოდან მოქალაქეების გადინების მაჩვენებელი მზარდია. საქსატის მონაცემებით, მიმდინარე წლის მესამე კვარტალში ურნალობისა და გაჯანსაღების მიზნით საქართველოდან 15 წელზე ზემოთ ასაკის 18700 მოქალაქე გავიდა, რაც იმას ნიშნავს, რომ საშუალოდ თვეში საზღვარგარეთ სამკურნალოდ ან რეაბილიტაციის სერვისის მისაღებად 6200 მოქალაქე გადიოდა. პირველ კვარტალში ურნალობის მიზნით 16000 მოქალაქე გავიდა, მეორეში 12900. შესაბამისად, 9 თვეში ურნალობა და გაჯანსაღება ქვეყნიდან გასვლის მიზნით 47600-მა ვიზიტორმა მიუთითა. 2022 წელს კი ასეთი 47600 იყო. რატო მიზრდება ქვეყნიდან მკურნალობის მიზნით გასულ პირთა რაოდენობა? რა სერვისებია ქვეყანაში მიუწვდომელი და რაზე მიუთითებს აღნიშნული ტენდენცია? ამ თემაზე საუბრისას ნიკოლოზ ფრუიძე საქმის კურსის ეთერში ამბობს, რომ ტენდენცია შემცირებისკენ არის, თუმცა იქვე აღნიშნავს, რომ ხარისხის კონტროლი უნდა ხდებოდეს, რომ დიაგნოზის აცდენები კიდე უფრო მეტად შემცირდეს. ხარისხის კონტროლი, ეს არის სახელმწიფოს პრიორიტეტი, სახელმწიფოს პრეროგატივა. სახელმწიფომ უნდა, ანუ ამ შემთხვევაში თავისი შესაძლებლობებით აკონტროლოს ხარისხი. მარტო სერტიფიკატის გაცემა არ არის ხარისხი, ამ სერტიფიკატს უნდა მუდმივად კონტროლი. და გაიდლაინები, პროტოკოლები, ამის პერიოდულად განახლება, ამის დანერგვა, ეს არის იმის საწინდარი, რომ არ იყოს ესეთი შემთხვევები. სამწუხაროდ, ცალკეულ სამედიცინო დაწესებულებებს ამის არც შესაძლებლობა არ აქვს, იქნება ფინანსური და არც მათი ვალდებულება არ არის, იმიტომ რომ არ შეიძლება, რომ ერთი და იგივე პაციენტი სხვადასხვა საავადმყოფომ რაღაც სხვადასხვა
principiul tungo. Este un aici o sahemte posmier, ce am avut standarde, vii dăm câte cebule, am câte de bază, trebuie să avem guideline, protocol, magram, am asumat cam câte საქართველოს ნავთობისა და გაზის წარმოება გაზარდამ. Საქსატის მონაცემებით წელს 9 თვეში ქვეყანაში ნავთობისა და ნავთობპროდუქტების წარმოებამ 42300 ტონას მიაღწია, რაც 2018 წლიდან რეკორდული მაჩვენებელია. Ზრდა არის გასულ წელთან შედარებითაც. 2022 წლის 9 თვესთან შედარებით წელს 11900 ტონით მეტი ნავთობი და ნავთობპროდუქტები ვაწარმოეთ. Რაც შეეხება ბუნებრივ გაზს, 9 თვის მონაცემებით შიდა წარმოება 11600 კუბური მეტრი ბუნებრივი გაზი იყო. Საქსატის მონაცემებით შარშან ამ პერიოდში 10.800.000 კუბური მეტრის ბუნებრივი აირის წარმოება მოხდა. ნავთობისა და ნავთობპროდუქტების ასევე ბუნებრივი გაზის კუთხით საქართველო იმპორტზე დამოკიდებული ქვეყანაა. Ქვიშახრაშის მოპოვებისათვის მოსაკრებელი სამაგდება. Შესაბამისი კანონპროექტი პარლამენტში უკვე წარდგენილია. დაგეგმილი ცვლილებებით ბუნებრივი რესურსების სარგებლობის მოსაკრებელი 20 თეთრიდან 60 თეთრამდე იზრდება. კანონპროექტის ავტორი მართველი გუნდი ქართული ოცნება. მათი გათვლებით მოსაკრებლის გაზრდის შედეგად მუნიციპალიტეტების მიერ მოსაკრებლებიდან მიღებული შემოსავლები 2020 წელს მიღებულ შემოსავალთან შედარებით სამჯერ გაიზრდება. 2022 წელს მუნიციპალიტეტების მიერ ჯამურად მიღებული 4.200.000 ლარის ნაცვლად ადგილობრივ მუნიციპალიტეტებში დაახლოებით 12.5 მილიონი ლარის მობილიზება მოხდება. კანონპროექტის განმარტებით ბარათში აღნიშნულია, რომ ქვიშახრეშის სექტორი საქართველოში ზარდი ტენდენციით ხასიათდება. ბოლო 10 წლის მანძილზე სექტორში მოპოვება სტაბილურად 2%-ით იზრდება. Თუ პარლამენტი კანონპროექტს მიიღებს, ის 2024 წლის 1 იანვრიდან ამოქმედდება. Საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით, ჩქაროსნული ავტომაგისტრალი სამტრედია-გრიგოლეთის მეოთხე მონაკვეთზე ხელშეკრულებით გათვალისწინებული სამუშაოების საგარანტიო ბადის დასრულების გამო დეპარტამენტისათვის პროექტით შესრულებული სამუშაოების გადაბარების პროცესი მიმდინარეობს. გზების დეპარტამენტის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში აღნიშნულია, რომ 9 დეკემბრამდე დაგეგმილი არის ხიდების და სხვა ხელოვნური ნაგებობების ინსპექტირება. Საჭიროების შემთხვევაში კი შესაბამისი ღონისძიებების გატარება. Გზაზე დაწესებული შეზღუდვის განმავლობაში ავტოტრანსპორტი იმოძრავებს ძველი საერთაშორისო მნიშვნელობის სამტრედია-ლანჩხუთი-გრიგოლეთის საავტომობილო გზის 45-55 მონაკვეთის გავლით. ნათქვამი არის გზების დეპარტამენტის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში. სამტრედია-გრიგოლეთის გზის მეოთხე მონაკვეთის სიგრძე 9.5 კილომეტრს შეადგენს და ისჩინეთის რკინიგზის 23 ბიურომ ააშენა. დეპარტამენტის მიერ გამოქვეყნებული შესყიდვების დოკუმენტაციის მიხედვით ამ კონტრაქტორთან სამტრედია-გრიგოლეთის გზის მონაკვეთთან დაკავშირებით დავის პროცესი მიმდინარეობს. Prangul ქართულმა agroindustriul მაჩგუფმა მეცხოველეობის დარგში ინვესტირება 2019 წელს დმანისის სოფელ ზემო ყარაბულახში არსებული ფერმის დმანისის მეცხოველეობის განვითარებით დაიწყო. Agroindustriuli ჯგუფის ერთ-ერთი დამფუძნებელი ფრანგი ინვესტორი ჟაკ ფულური BMG-სთან ამბობს, რომ გასულმა რამდენიმე წელმა აჩვენა, რომ საქართველოს მესაქონლეობის დარგში ნამდვილი დიდი პოტენციალი აქვს, რასაც წინასწარი კვლევებით ხატყობს. მისი თქმით, აქაური კლიმატი და ბუნებრივი პირობები ძალიან გავს საფრანგეთის მთიანი რეგიონების კლიმატრაც ევროპული საქონლის ჯიშების მოშენების შესაძლებლობას იძლევა. ბიზნესმენი თვლის, რომ ქვეყანაში ამ მიმართულების განვითარებისთვის ჯერ კიდევ ბევრია გასაკეთებელი. ის გვიყვება, რომ ინვესტირების დაწყებამდე კვლევა ჩაატარეს, რომელმაც ხატყო, რომ უკანასკნელი 20 წლის განმავლობაში ქართული მეცხოველეობის დარგი ფაქტობრივად არ განვითარებულა. აღსანიშნავია, რომ ბოლო 4 წლის მანძილზე ჯგუფმა დმანისის მეცხოველეობის განვითარებაში რამდენიმე ათეული მილიონი ლარის ინვესტირება განახორციელა. მათი წარმოებული პროდუქცია კი ქართულ რიტეილ ქსელებშია წარმოდგენილი. ფრანგულ ქართული აგროინდუსტრიული ჯგუფი დმანისის მეცხოველეობის გარდა საქართველოში კიდევ რამდენიმე კომპანიას მართავს. ერთი ეს არის ფუდალიანსი, რომელიც საკონდიტრო მიმართულებით პოზიციონირებს და მეორე სარტიჯალო ვაინიარდ მენეჯმენტი, რომელმაც ახლახან სუფრის ყურძმის წარმოება დაიწყო. Მიმდინარე წელს საქართველოში ახალი ტექნოლოგიური სტარტაპი Retain გაჩნდა, რომელიც პარტნიორ კომპანიებს და მათ მომხმარებელს პროცესების გაციფრულებაში ეხმარება და პლატფორმას თავაზობს, რომლის მეშვეობით უკუკავშირის დატოვება სულ რაღაც 10 წამში დისტანციურად შეიძლება. Retain-ის ნოუ-ჰაუ QR კოდების გამოყენებას გულისხმობს, რომელთა დასკანერების შემდეგ მომხმარებელს უკუკავშირის დატოვება შეუძლია, რომელიც პირდაპირ კომპანიის მენეჯმენტთან მიდის. კომპანიებს კი ეს ტექნოლოგია უკუკავშირის ეთ პლატფორმაზე მიღების საშუალებას აძლევს, რაც ბიზნეს გადაწყვეტილებას
მოძრაობებს მეტად ეფექტიანს ხდის. Როგორც ITN-ის თანადამფუძნებელმა და დირექტორმა ლევან ჯაბუამ, TechInform-ში განაცხადა, კომპანიის ტექნოლოგიურ გადაწყვეტაზე მუშაობა 2023 წლის თებერვალში დაიწყო, ხოლო პლატფორმა მაისში გაეშვა. Თუმცა მიუხედავად იმისა, რომ მას შემდეგ არც თუ ისე დიდი დრო გავიდა, ITN-მა დადებითი შედეგის დაფიქსირება შეძლო, რადგან დღეს კომპანიის QR-კოდები მთელი ქვეყნის მასშტაბით მდებარე 1300-მდე ფილიალში არის განთავსებული. BMG-ს ტექნოლოგიურ გადაცემაში ITN-ის მართვა პარტნიორმა კომპანიის სამომავლო გეგმებზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ სულ მალე ქართული სტარტაპი საზღვარგარეთ გაფართოებას დაიწყებს. ინჯგუფის აღმასრულებელი დირექტორის ერეკლე კოკაიას შეფასებით, მისი ჯგუფის სასტუმროებისთვის, რომელიც თბილისში ივერია ინს, გორში გორ ინს და ქუთაისი ინს აერთიანებს, 2023 წელი ისეთი შედეგიანი არ იყო, როგორსაც აელოდნენ. მიმდინარე წლის ტურიზმის აღდგენისა და ზრდის მაჩვენებლებზე ერეკლე კოკაიამ გადაცემა წერტილში ისაუბრა. სასტუმროების ჯგუფის აღმასრულებელი დირექტორი თვლის, რომ ტურიზმში არსებული სტატისტიკური მაჩვენებლები არაფერს იძლევა, თუ ისინი რეალურ გავლენას არ ახდენენ დარგის წარმოადგენლებზე. კოკაია ქვეყანაში განთავსების ობიექტების სიმრავლეზე საუბრობს და ამბობს, რომ ბიზნესის ამგვარ განვითარებას ტურიზმში უფრო მეტი ზრდა სჭირდება. დარგის წარმოადგენელი იმასაც აცხადებს, რომ ტურიზმის სექტორის მოთამაშეებს დღეს მოგებიანობა შემცირებული აქვთ. რაც შეეხება კომპანიის სამომავლო გეგმებს და სხვა რეგიონებში განვითარებას, ქსელის გაფართოებას, ამ შემთხვევაში ერეკლე კოკაია განმარტავს, რომ ეს ტურისტულ ნაკადებზეა დამოკიდებული და მიიჩნევს, რომ 2024 წელი ინდუსტრიისთვის 2023-ზე უკეთეს იქნება. Პირველი სამთო სათხილამურო ქართული ბრენდი კოკო ექსპორტისთვის ემზადება. Როგორც ქალების ნარატივში ბრენდის დამფუძნებელმა და დირექტორმა თამარ ურუშაძემ განაცხადა, სავარაუდოდ 2024 წლის გაზაფხულზე კოკო თურქეთის ბაზარზე გამოჩნდება. ყველა ჩვენი მოდელი გავა ექსპორტზე თურქეთში, რომელიც მომავალი წლის გაზაფხულზე იგეგმება. ფიქრობთ, ჩვენი წარმოების 70% თურქეთში, ხოლო 30% საქართველოში გაიყიდება, თუმცა პროცენტული გადანაწილება ჯერ პირობითია. აღნიშნა მან. ისევე თქმით, კოკო რამდენიმე კვირაში მაღაზიასაც გახსნის და ონლაინ ფორმას კოკო ჯისაც ჩაუშვებს. ამჟამად მაღაზიისთვის ადგილმდებარეობის შერჩევა ხდება, მაღაზიის გახსნისთვის და ზამთრის კოლექციის შექმნისთვის დაახლოებით 100,000 ლარის ინვესტიცია უკვე განხორციელდა. საქართველოს ბანკი ბიზნესის მხარდაჭერას აქტიურ რეჟიმში აგრძელებს. ამჯერად ბანკთან პარტნიორობით ვივა დეველოპმენტი ახალ სამშენებლო პროექტს დევიდ სვილს აღმაშენებლის ხეივანზე ახორციელებს. პროექტის ჩამორიღირებულება 8,400,000 ამერიკული დოლარია, რომელიც სრულად საქართველოს ბანკის მიერ დაფინანსდა. ახალი კომფორტ კლასის თანამედროვე კომპლექსი დევიდ სვილი 5615 კვადრატულ მეტრზე აშენდება და ის სამ საცხოვრებელ ბლოკს, 2-11 სართულიან და 1-7 სართულიან კორპუსს, ჯამში 280 ბინას აერთიანებს. აღნიშნული პროექტის ფარგლებში ერთ სივრცეში გაერთიანდება საცხოვრებელი, რეკრეაციული, საბავშვო და კომერციული სივრცეები. კომპლექსის ტერიტორიაზე ასევე მოეწყობა გამწვანებული, მოსასვენებელი სივრცე, საბავშვო გასართობი მოედანი და საპარკინგო ზონა. სამშენებლო სამუშაოები 2022 წელს დაიწყო და 2025 წელს დასრულდება.